გადასახადის გადამხდელთა დავალიანების შესახებ ინფორმაცია კვლავ დახურულია. სამეწარმეო, იურიდიული და ფიზიკური პირების, საბიუჯეტო, ვალების შესახებ მონაცემები საჯარო მხოლოდ რამდენიმე დღის განმავლობაში იყო. ჯერ კიდევ გუშინ შემოსავლების, სამსახური, კანონის, ცვლილების, შესაბამისად განხორციელებულ ინიციატივას ნოვაციად აფასებდა. ბიუჯეტის მიმართ დებიტორული დავალიანებების სია საიდუმლო არ იყო დღის 3 საათზე, თუმცა მოგვიანებით შემოსავლების სამსახურმა მოვალეთა 126,000-იანი სია ვებ-გვერდიდან მოხსნა. მოვალეთა ჩამონათვალში დასახელებით და საიდენტიფიკაციო კოდით ნებისმიერი საბიუჯეტო ვალზე მონაცემების მოძიება იყო შესაძლებელი. სიაში მრავალდიყო დავალიანებები, რომელთა ოდენობა ათეულობით მილიონ ლარს აღემატება. მოვალეთა რეესტრში ფიგურირებდნენ მსხვილი სახელმწიფო და კერძო კომპანიები, ასევე სამთავრობო დაწესებულებები. ბრძლა ამ თემის შესახებ ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ივნისის დეკლარაციის ჩაბარების შემდეგ მოგვივიდა პასუხი, რომ დღესდღეობით გვაქვს 605,000 ლარი. ჩვეულებრივი პროცესია, მაქვს მიმდინარე დავალიანება, რაღაც ნაწილი წინსტრებით მან გადახდელი, ნაწილი ვერ მოასწარი, რომელსაც დავფარავ. დაახლოებით 5 დღეში, შემდგომ 15-ში ისევ მომივა რაღაც დავალიანება, ისიც დაფარული იქნება. კავკასუს როუდ პროექტთან ეს ვალი არ არის, ეს არის ამხანაგობის ეგრეთ წოდებული ჯარიმის სახით, რომელიც ჯერ კიდევ განხილვის საკითხია. საკითხია ჯერჯერობით. ინფორმაცია ოფიციალური, რომელიც დაიდო უწყების გვერდზე, დღეს არ არსებობს, იმიტომ რომ ეს თავისთავად არის ინფორმაცია, რომელიც ინფორმაციული აფეთქების საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთი ოფიციალური დადასტურება იყო იმისა, რომ საქართველოში კანონი მოქმედებს შერჩევით, რომ აქ არსებობს ფირმები, რომლებსაც შეიძლება ბიუჯეტის მიმართ ჰქონდეთ ასობით მილიონი დავალიანება და ეს მათ არ მოეკითხებოდეთ.